მაგარი აგრეთვე ცისგაცემა მეტნაკლებად გამოიყურება ალბათ ეს შეჭება არის მაგრამ საკუთო გამოში დაბალანსება ტერიტორიამს ათ არის უკვე საერთოდ ჩავდა საუნდს და ის პროექტი დაკრას და გაჩერდება ხრავს ამიტომ ფიქრობ პრიმზე სისტემებიც უკვე შევიდა რომლები არიან და ვიდეო აუდიოები არიან უკრაინელები არიან რომელიც ავტორები ჩვენ ქართველი და არაბული სხვა. ძალიან მიხარო ჩამოვიდნენ აფხაზები და ჩვენს სასწავლებელს გამოეთაურე. ჩარი ჩამოვიდა ძალიან უცხოელი და ის ის გაკეთება ჩვენ ყველა ერთობლივად ქართველებმა ახალგაზრდებმა ჩვენ ორგანიზატორებს დაფუძნა რომ ხალობა არ უცხო ყველა მეხად პრესა გაუგებდეს შეხმენით. ეს იქნება ეს ჩვენ ქართველები თელევიზიის წარშევა. ის ფაქტი ყვალიდან CNN-ი დაიწყებს პირდაპირ ჩარტებს. ეს არის ალბათ უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც საქართველოს CNN ლაპარაკებს კარგავდეს და სამართლობას არა ოქსზე, არა უბრალოდ არ ქონდა მაგერებს. დაკეთებენ მაგარ არას. ეს არის უფასო სიუჟე და არა ნაკეთი და 27 მილიონ დოლარს აღაშფოთ და ეს ისე.